ეს დანგრეული მანქანა მაქვს და სხვა სათამაშოები არა მაქვს. გინდა ახალი მანქანაც რომ გქონდეს? კი. როგორი მანქანა გინდა? ახალი. პულტიანი, პულტიანი. არ მაქვს თბილი ფეხსაცმელები. თბილი ქურთუკიც არ გაქვს? არა. პირველ კლასში მივედი ტანსაცმელი ახალი არ მეცვა. სხვა ბავშვებს ლამაზი ტანსაცმელი ეცვათ? კი ეცვათ. როცა ვებო პურის გამოსაცხობად თონესანთებს იქ ვდგებით რომ გავთბეთ. კვამლის სუნზე ვერ ვსუნთქავთ და გვახვერებს, მაგრამ სიცივისგან გაყინვას ხომ შობს. 3 წლის ლაზარე და 6 წლის გენადი მე ჩერნოვესკის ფონდის კორესპონდენტმა ცოტა ხნის წინ გავიცანი. ალბათ ფიქრობთ, რომ სიღარიბე მათი ოჯახის მთავარი პრობლემაა. ნეტავ მართლა ასე იყოს. ბავშვები დაუფლების ღვარზე არიან, რადგან მათ 28 წლის დედას მეოთხე სტადიის ავთვისებიანი სიმსივნე დაუდგინდა აგრესიული ფორმის. უკვე საკმაოდ აცივდა, მალე ზამთარიც დადგება. საბრალო ძმებს კი არც თბილი სამოსი აქვთ, არც თბილი ფეხსაცმელი და არც სათამაშოები.